როცა ადამიანები საკუთარ საოცნებო სახლს აშენებენ, მთელ ენერგიას და თვეებს ხარჯავენ ფასადის დიზაინის, ძვირადღირებული ვიტრაჟების, თანამედროვე ავეჯისა თუ ეზოს ლანდშაფტის შერჩევაში. ყველას უნდა, რომ იდეალური გარემო შექმნას, მაგრამ იცით რეალურად რა განსაზღვრავს ამ სახლში ცხოვრების ყოველდღიურ სიმშვიდეს? ის საინჟინრო ინფრასტრუქტურა, რომელიც თვალით საერთოდ არ ჩანს და მიწის ქვეშ არის მოქცეული. წარმოიდგინეთ, რომ სახლში, სადაც უზარმაზარი ფინანსური და ემოციური ინვესტიცია ჩადეთ, თქვენი ყოველდღიური განწყობა დამოკიდებულია იმაზე, თუ როდის გაივსება ეზოში გათხრილი ბეტონის ჭა. ან კიდევ უარესი, საიდან ამოვარდება გაუსაძლესი სპეციფიკური სუნი, რომელიც სტუმრის მიღების სურვილსაც კი დაგიკარგავთ და ეზოში ყავის დალევას შეუძლებელს გახდის. კუსტარული ორმო ადრე თუ გვიან ამ პრობლემას მაინც ქმნის და სახლის მთელ სიამოვნებას მომენტალურად აქარწყლებს. ჩვენ Blue Water-ში ზუსტად ამიტომ ვამბობთ უარს სტანდარტულ მიდგომებზე. ჩვენ არ ვყიდით უბრალოდ მოწყობილობებს, რომლებსაც მიწაში ჩავფლავთ და შემდეგ მომხმარებლებს პრობლემებთან მარტო ვტოვებთ. ჩვენ ვაწარმოებთ ცენტრალური კანალიზაციის ერთადერთ ხარისხიან და საიმედო ალტერნატივას ბიოგამწმენ დანადგარებს. ჩვენი მიზანია, რომ თქვენს ეზოში საინჟინრო სისტემები მუშაობდნენ სრულიად დამოუკიდებლად, ყოველგვარი უსიამოვნო სუნისა და ხმაურის გარეშე. ჩვენი დანადგარები ისე შეუმჩნევლად ფუნქციონირებენ, რომ მომდევნო 70 წლის განმავლობაში საერთოდ ამოიღოთ სიტყვა კანალიზაცია თქვენი ოჯახის ლექსიკონიდან. იმიტომ რომ უმაღლესი კლასის კომფორტიც სწორედ ესაა, რაზეც ფიქრი, ნერვიულობა და ზედმეტი ხარჯის გაღება ცხოვრების განმავლობაში აღარასდროს გიწევთ.